თბილისის 23-ე საერთაშორისო კინოფესტივალზე სექცია „აპოლო კინომეხსიერება“ მიმდინარეობს, სადაც ფრანგი რეჟისორი ქალის ანიეს ვარდას რეტროსპექტივას აჩვენებენ. რეტროსპექტივის ფარგლებში მაყურებელი კინოთეატრ ამირანში 9 სრულმეტრაჟიან თუ მოკლემეტრაჟიან ფილმს ნახავს. The main theme in her films is the freedom. Ანიეს ვარდას ფილმების მთავარი მოტივია ქალთა თავისუფლება და ქალების მიერ მათი სხეულის განკარგვა, რაც ნიშნავს, რომ ქალს აქვს თავისი პროფესიის, ცხოვრების სტილის არჩევის, სინანულის, დამოუკიდებლობისა და თანასწორობის უფლება. ანიეს ვარდა თანამედროვე კინოს ისტორიაში ექსპერიმენტული სტილით გამოირჩეოდა. მისი ფილმების დიდი ნაწილი ქალთა პრობლემებს და სხვა სოციალურ საკითხებს ეხება. ანიეს ვარდა პროგრესული ღირებულებების ერთგული იყო. იგი მოწადინებით იყო ჩართული ბრძოლაში ზოგადად ადამიანთა და განსაკუთრებით ქალთა უფლებების დაცვის მხრივ. ასე რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა გამოგვეყერებინა ეს რეტროსპექტივა, რომ გაგვემართა დისკუსია როგორც ქალთა სექსუალურ და რეპროდუქციულ უფლებებთან დაკავშირებით, ისე ზოგადად ადამიანთა უფლებების შესახებ. და კიდევ უფრო განზოგადებულად ქალთა წარმომადგენლობის შესახებ, როგორც ფრანგულ, ისე სხვა კინემატოგრაფიაში. ფესტივალზე ანიეს ვარდას რეტროსპექტივის ფარგლებში კინოსახლში გამართა დისკუსია ქალთა სექსუალური და რეპროდუქციული უფლებების შესახებ. დისკუსია ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ 16-დღიანი კამპანიის ნაწილია და მასში გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი საქართველოში, საფრანგეთის ელჩი საქართველოში, რეტროსპექტივის კურატორი და ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ფიქრობ, რომ კინო მხოლოდ გართობა არ არის, არამედ კინემატოგრაფია მძლავრი ინსტრუმენტია, რომელსაც შეუძლია გავლენა მოახდინოს ადამიანებზე. ასე რომ ფილმებს, რომელიც მოიცავს ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს, შეუძლია ახალგაზრდების შეხედულებები შეცვალოს. არა მარტო ახალი ფილმები, რომლებიც ცავსია ასეთი საკითხებით, არამედ ძველი ფილმებიც დისკუსიის ველს ქმნიან. ანიეს ვარდას რეტროსპექტივა საქართველოში 2 წლის წინ რეჟისორის გარდაცვალების შემდეგ უნდა გამართულიყო, მაგრამ ახლაც დაწყებული პანდემიის გამო რეტროსპექტივა გადაიდო. კინომოყვარულებს ფრანგი რეჟისორის ფილმების ნახვის შესაძლებლობა 2 წლის შემდეგ თბილისის 22-ე საერთაშორისო კინოფესტივალზე, კინოთეატრ ამირანში მიეცათ.